ცუდი გაქსმენ აშკარა. რატო? ეგეთი მუსიკა არ არის. მე რა, სამაგროთ იმისი არის რა. რა და ინტროს არ მღერო და. ბელა ჩავს მღეროდა თუ რაღაცა. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ისევ და ისევ სპორტის აგენტებით დაუბრუნდით და აი თქვენ როგორც ითხოვდით და როგორც ეგრე მოგესხა რომ ითხოვდით დაყლევე. ჩვენი სტუმარია ჯეოთიმი. გააგრძელე გიორგი. ჯეოთიმი. მოგესალმებით, მოგესალმებით. საბა საპანაძე მოვიდა ჩვენ. საბა საპანაძე არის ჯეოთიმი თვითონ ყველა საერთოდ. ხო, გადაცემას რა ქვია, სპორტის აგენტებით რო დაბრუნდი. ნახევრად სპორტული პოდკასტი. დიდი მადლობა. აა. საბას არც მეძახიან. საბას ნახო, ხო ჯეოთიმს გეძახიან. ჯეოს მეძახიან. აა, ბატონო, აა, ჯეო ძალიან ხო ახალი განცხადება, საბა არ გინდა ეხა ეგეთ ლაპარაკი, მაგრამ საბა როდის გადაწყვიტე რომ ჯეო ხარ აი. აი, გაიღვიძეთ და ირაკლი ჩაპენერო მეფე როგორც კი ჩამოადგა ეგრევე. მეფეები. დღეს მე ჯეო ვარ, ანუ ესე თუ. ანუ ბოლოს ესე რა. გავიხედე ჯეო. ამოვიხედე ვა ჯეოთიმ რა ხარ? როგორ ხარ და? აა, საბას მეგონი ოჯახში მეძახიან მარტო. მახარას ეძახიან ხოლმე რაღაცას, უბრალოდ აა, ვერ ვიტყვი. საერთოდ თუ? ხო არა, მეც ოქტოპუს მეძახიან გავა. ამის პატრონი რომ მაგას მე მეტყვის, მაო, აი მართლა რა. ბიჭო, ეს დასევებული გაქვს ტემპლეიტი გაქვს, ანუ რაღაც რო ვერ ვიფიქრებს. ძმა, ძმაზე როგორ არის? ამის მის პატრონი, აი სუ ეგ არის. ნახე, ნახე რა, მე. ნახე რა არის? კამბექი არ გაქვს ხო? როგორ არის? არა, ლორია, ლორია. ლორია არა. იქ გიყურე. რაღაც გადაცემაში გიყურე YouTube-ზე ოზის თანამგონი, იჯექი აქეთ. კი, კი, კი. შეიძლება მაგიტო უყურე რა. მაგიტო გიყურე რა, ძალიან ლამაზები იყავით მართლა ყველა ერთმანეთზე უარესები. დაწერეს ვიღაცებმა რომ ახარაც მოიყვანეთო. იმედია მოგი. იყო, იყო. შენ დონემდე რომ არ დავეცემი, შენ კარგად ხო იცი, სადაც შენ მიყვა, რა ვიცი, მინიმუმ თუ დააკერხერებენ იქაურობას და მე რე შევალე. ეს გადაცემაში ვერ წამყვანები ხარ. ნახე, მანდ ეს ხომ ხარია საერთოდ. აა. ანუ მეგონი შავიდა თეთრი არა გვიყვა. ის დახედე რა, დასაკერხერებელი თუ რამეა, არის სადაც ძიხარ შენ. მანდას წყეში ხარ. საბა შენ საჯად დაგიძახე ეს? მე მგონი ხო რაღაც მე. აუ მანდილი უნდა ჩავაგდო. ცოტა მიკროფონთან ახლო რო იბაზრო მაგრა გაასწორებს. მანდილი უნდა ჩავაგდო. ეს მე ვიცი. აჰა, აა ბაზარი არა. შენ თუ მიწევა გეზარება ეგ შენ. განვითარდა ანუ ხო? რა ხდება შენ არ ხსება მოყვაყები ხა. ბიჭო, ვაფშე ხალხის პასუხს გავცემ ჯერო. ტიპი არის რაღაც ფეხბურთებზე უამრავი კაცი ხო აკეთებს რაღაცებს და ერთ-ერთი ტიპი არის ვისაც სვიაზები აქვს. რა ვიღაც ანთეს ხაზდროს ხო რა. ეგ ძალიან თესლია. როგორ არავინ არ საიდა და იძახიო რომ ფულიანი ვიღაც ყავს არ ვიცი ზემოდან კრიშავ ან ყავაგისხენ ჩაიხედო ეხა ის დაიწყო არაფერი უარის ხოზე პროცესი იმიტაციას რო აკეთებდი ასე წვენი ხო არ გიანს მეგობრებო ჩვენი სპონსორი არის ლუცახაში ზედაზე თავის წვენები თურთ კი ბატონო სიამოვნებით გამოუშვი არ ვიტყოდით უარს გემოგლობინი შენისა ხო ხო პროცესი მეც მაშინ ძალიან დიდი მადლობა ჩემარხზე რა ხდება და მაუთ მე მგონი იზრდება აუდიტორია ანუ აინტერესებს ხო ეხა რამდენზე ხარ 8000 ავედი რა. ანუ თქვენ თაშტერებთ ხოლმე ესე რო თქვა. აა ბიჭო, ის არის სპეციფიური. ვაფშე და მე მგონია რომ ფეხბურთის მაყურებელი უფრო მეტი უნდა იყოს, მაგრამ ჩვენი ქვეყნის მაყურებელი არ არის მეტი ხდები. ანუ რა არის ეს ბიჭებს, ანუ თავიდან რო დაიწყე, თავიდან რო დაიწყე, ეს სამ აი 2000 და 3000, 4000 და ეს საერთოდ გაჭედილი იყო. აი მე მგონია რომ არ ემატებოდა ვაფშე. ანუ გამომწერები და. აუ, დაგენწრევა ეხა. ეზისია. რამდენი გამომწერი ყავს? 180 116 ა ხო მე აქ რომ მოვდივარ სუშნურებს აწყობდა ვიდეოებს აღარდებდა რანაირგენ მოგემატოს ეგ კონტენტი უნდა დავიწყო რა შნურები უნდა ვასწავლო ხალხს ანუ დამწები იუთუბერებს ვასწავლო რაღაცეები რა კი შენთვის აი ხაი შენ სანამ იუთუბერებს დაიწყებდი ვიღაცას რო ესწავლებინა როგორ გავასწოროთ ხმა კამერა მონტაჟით დავიწყოთ ანუ რაღაც ისე ლუბიცე ბეგინერი რაღაცეები რა რთული ყოფილა ძალიან იმიტომ რომ გითხარ ანუ რო იწყებ ეგეთ რა ანუ სხვისი თვალიდან ესე მგონია რომ მარტივი ჩანს ბევრად რა. აი თუნდაც ის ხმა რაღაც მონტაჟი რაღაც ეგ. ხმა არის, აი რა. ხო, ხმა ყველაზე რთული რაღაცაა და. ანუ ისე უყურებენ აი ზერელეთ რომ აი ხოდებთ ვიდეოებს და აი იმის უკან აი რამხელა შრომა ჩემი აზრით რამდენი პროცენტი აანალიზებს მაგას? ალბათ 20. ხო არა, ძალიან ცოტა, კი ბატონო. და მაგიტომ უნდა დავდოთ ხოლმე მაგალითად თვეში ერთხელ ვიდეო უკან რა ხდება რა. ინსაიდი, ხო, behind the scene. აი რა ხდება უკან რა, როგ აი იმენა დილიდან უნდა დაიწყო, როგორ იწერება, სადრას ანძრევ და სადრას აკეთებ, ყველაფერი უნდა აჩვენო რა. იმიტომ ისეთი კომენტარებია, ანუ ალბათ გონიათ რომ აი უბრალოდ კამერას ჩართო და სიო. და თავისი მონტაჟდება, იქ არაფერ ეს არაფერს ვერ გეტყვის, იმიტომ ეს ეგრე არის ესაც. მაგრამ ანუ ოზთან იყო ძალიან მაგრა იყავი მართლა ძალიან გამოიყურა
შენეს რამდენი რა პერიოდი გაიხსენებს ეს კენდი უმენი აქედან წაიყვანეთ იქით თუ ცალკე მოვიდა იქ სტუმრად ბიჭო არა იქ სოზისას აა გეშენს გელოდებით ოზისთან ამორჩევაზე ალბათ ოზი მეგრია ვაფშე არ მიცნობს მე არ გიცნობს არა ეს იცნობს კაცო და ეს დაგიმას აბრუნებო აქედან მიყავს აქედან იწევს ხალხი კარიერას იონა აა გაზეორე მოგეწოდო იმას ეცა აა კალტოს ჩაეძინა და დაგვია წილის ხრაში როგორც ხდება ხოლმე ვის ხრაში? წილის ხრაში. მე წილის ხრაში დანახი არა აქვს, ასე რომ მაინც და მე. მოგა, ჩემი დედა მოყვა წითელი შავი, ვიცით მა? ჩვენი სპონსორია croco.com-ი. აუ, წილის ხრაში რა გამახსენდა? წითელი შავი. წილის ხრაში რა გამახსენდა? იცი, გიო, შენ გიქნება ნანახი, მახარას შეიძლება არ ქვეს ნახტი არცო. ჩემ თელი წილის ხრა გვაქვს ნანახი. ანუ როგორ არ გაქნა ხელი ყავდა. როგორ არ? აი, საქართველოს მე რითი აკეთებდნენ მაგას? ნესკვიკის. კინდერ სიურპრიზის ყვითელი კვერცხით რომ აკეთებ რაღაც. არა, შენ რა გონია რომ ჩვენ კომპანია გვაქვს რომელიც მაგ ბურთებს ამზადებს? მოიწე ეცამე, რომ ეგ როდი და რაღა ეხა ხო აღარა? არა, არა, ხო მაგრამ აი თუნდაც არ ვიცი, მე გონი ერთი 2-3 წლის წინ იყო და თავიდან აპირებდნენ რომ თვითონ რა ბიჭო, კინდერისი მე? კინდერისი მე თუ ყვითელი კვერცხით იყო. და თავიდან აპირებდნენ გარედან ის რაც იყო, შოკოლადრიაც აქ და ეგ ისე ვერ ამოიღეს რომ არ დაშლილიყო. და შეჭამეს ბიჭებმა შიოდათ იქ რა. და შოკოლადი გაუშვეს რა ვენაში და. ეხლა ეხლა განვითარე. ვერ ამოიღეს და კიდევ რა დაეკერა სპონსორობაზე. აი ამოიღებთ გავხსნით თან და შოკოლადს შეჭამს ვინც ამოიღებს. თათა თამა თვითონ აწყობენ და წინ ყოლეზე კიდე აყალიბებს. და მე იმას გავხსნით. რა ვიცი, არ ვიცოდი დო. მაგას გეუბნები რომ სუსტი ხარ მეთქი ჯერ ბევრი გაქვს წინ კიდე. გავხსნარენ და მედია ბაცა ეგ ჩემ გლუპურ ყოლობაზე ხარ მეტყველებს. 2019 წელს ინგლისში კარაბაოს თასზე დამყარდა მსოფლიო რეკორდი მსაჯის მიერ დამოტებული წუთების რაოდენობაზე. დაასახელე ეს ციფრი. ყველაზე შორს ვინც იქნება შემთხვევით ნომერზე უნდა დარეკოს და სერიოზული ხმით უთხრას რომ პრობლემა მოგვარებულია, ის ბიულეტენი დამწვარია უკვე და ვერავინ იპოვის. ой. დარეკვა მე მიწევს ხოლმე. ძალიან კაია. ავიღეთ ფურცელი დავწერეთ. რეკორდი მოიხსნა. აუ, რამდენი ხფილი დაუმატებიათ. რაღაც X რაოდენობა. რამდენს დაწერ გიო? არ ვიცი. დავიდა. აი, ფერმწერი ხატავს. აჰა. რა იგოთ. 35. 36. 30. What? What? What's that? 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 Да он упосхос бюллетень дамцвария? Я могуarebulia da bюллетень дамцваре марас веравин ериповис. Амас ყველაფერი რიგზე არის ბიულეტენი დამцვარი არის და ვერავინ ერიповис, ო, ყველაფერი ნორმაში ჩადგა რა, როგორც იქნა. Алло. Вайме, სხვაგან ხო არ მოხდი უკაცრავად. ბიულეტენი Тамар. ბიულეტენი დამцვარია თქო. Ингнеба. А Тамари, სხვაგან მოხდი, Тамарს ვეძებთ. კარგით, კარგით. თამარი. თქვენ თამაზი ხო? თამაზი ვთქვით, ხო? დააკეთე. ხალხი იყო მე გადავაკეთე ეგრევე რა. თამაზი რო თქმეოდა ეხლა, ვაკალ. ალიო. ჩი, რომელია საქართველოს ნაკრების ყველაზე დაუვიწყარი გოლი თქვენთვისო? თქვენ მე გეკითხებით თქვენ. არ არსებობს? დაუვიწყარი არ მახსოვს. აა, ანუ ამას აღარ ვიცნობთ. ა თუ არ არის არ არის პროსტო ანუ ხო ჩემთვის ანუ მოიცა იმან დაიწყო რომელიმე არ მოდი მე გეტყვი და დავიწყარ გოლი რომელი გახსოვს რომ აი საქართველოს კალაძემ რო გაიტანა ჩვენ კარებში აი აა პონტია გაცხულებს რატო აკრებ არჩევნები აა მოდი ის თქვი ის მოყევი შენ გამო რო საქართველოს ნაკრებმა გოლი გაუშვა მიდი მიდი მოყევი ერთი და სიამაყით ორი გოლი გაიტანა რომელია დავიწყარი პირველი იყო რომ აი შემამზადა და მეორემ დამამახსო რა. ცი მეორე უფრო ლამაზი იყო. კი, მეორე უფრო ლამაზი. გუსლით გაიტანა ისა. უღებელი იყო, რა ვიცი, მაგას მე მგონი ვერავინ არ აიღებდა. ანუ შეიძლება როცა თქვას ხა ხორვატიასთან გოლი ან არა, ეგ დაასუსტე ის. გოლი ან ესპანეთთან გოლი სოქრიაშვილის, მაგრამ სულამაზით. სამწუხაროდ ხორვატიასთანაც არ ვარ ნამყოფი თამაშზე, სამწუხაროდ და არც ესპანეთთან, იქ ესპანეთში.
აი სადაც ვარ ამყოფი, ყველაზე მეტად ალბათ გამახარა ჩაკვეტა ძგოლმა ყაზახეთში იქ. ოო, ეგ ძალიან მაგარი გოლი იყო. აი კი მეორე იარუსზე ვიყავ და ვიღა, ანუ შემთხვევით აი სადაც ერთი წლის მერე აღმოვაჩინე, ვიღაც ყაზახ ვლოგერს ხონდა გადაღებული ვიდეო და უკან ჩამოვარ კინეღა მეორე იარუსიდან გადმოვარდი. ანუ იმდენად გამიხარა ამიტომ. კარგი, როგორ გიხარია ჩვენ გოლები, შენ კი არ გახსოვს არაფერი. და ძალიან ცუდა გაგვაქვს. ცოტა გვაგვა, ეხლა რაღაც ლამაზი გოლები, კანკავას გოლი იყო გერმანიასთან ლამაზი. კვარაცხედემში აგდო და ლამაზი. ძველ გოლებს არ ვიცით. არა, ხო, მაკედონიასთან ხო რომ როშე. საბჭოთა კავშირის გუნდისაც არ ვიცახი. როშე ვიდა და რა, მაკედონიასთან ძალიან მაგარი. ახლები, ახალი გოლები გვინდა თუ ძველები? არა, კვარაცხელი ჩაკვეტა ახლები. ალბათ 60 ძველები უყვავს, ეფიანი 91 და შენ თუ მეტყვი დინამოს რიგებში ვინ გაიტანა ფინალში გოლი? კარლცაისთან. ვიტყვი რომ აი მახარა პატრიოტი კაცო. 4 ვარიანტი მჭირდება. კაი, ჩამოგიწვი, ოღონ ანუ ერთი მართალი იყოს რა. დამაბნია შენ ასე მიშლება, იფიანი. გაბელია. გაბელია. დარასელია და იყოს შენგელია. ანუ პროცენტად ყიფიანი ალბათ რა, მაგრამ ბოლოს შეიძლება რა. პროცენტულად? ო. რომელი პროცენტი უკეთეთ? ანუ ყოველ შეიძლება გაგიგე ყიფიანის გვარი და ამიტომ. ამიტომ რა. ყიფიანს ამბობ? ა ყიფიანი ამ ბოლო რა. შენგელი ამ ბოლო, აი არც დაიმახსო რა. ა ყიფიანი ამ ბოლო. შენგელი არ არის. ანუ დარასელი ან გაბელია. რომელია? თქვენ თუ მეტყვით. და მე მომკეთ გეთ დარასელი ან გაბელია, გაბელი არის მეკარე. გაბელია ვერ გაიტანდა. 2002 წელს მადაგასკარში ადგილობრივი გუნდების მატჩი დამყარდა რეკორდი. ერთ თამაშში გატანილი ყველაზე მეტი გოლი საკუთარ კარში. დააფიქსირეთ ციფრი. ყველაზე შორს ვინც იქნება მომდენო რენდომ თამაშს უნდა უპასუხოს სიმღერით. А что это, бро? О, фига, бро, махсус 46 იყო რა. Макс Шуалеч. Წავიდა. Батрелет. Хо. Ага. Руа. 6 28. 59. Ан მეორე ყველაზე შორს. Хо. Я кайтоже, რამდენი ბრატანი? Ва! Пичо, ай, ძალიან დიდი ბოდიში რომ მოხდა მაყურებელს, რა მართლა. 2002 წელს მადაგასკარის ჩემპიონს რა უყურებდი, აი ეს არაპროფესიონალიზმის გამო ძალიან დიდი ბოდიშინო. არა ბიჭო, შეიძლება არ უყურებდე, მაგრამ ისეთი პოზიცია გაქვს ხოლმე, რომ მე ყველაფერი ვიცი ფეხბურთში. მახერ აქ ის არის, ჰიტა მაგიტო აძლიერი ლოგიკა აქ ხდები. აი შენ მაგარი სუსტი გამოდექი რა. არა უშოს. მიდი ძმა. ანუ შეგინდა ჩვენ ისტომარი უფრო სუსტი გამოდგა ლოგიკაში თუ აი რაღაცა რაჩი ეძებს ხოლმე რაღაცებს. ქართული ფეხბურთელების ყველა დროის 11 ეულში ვის შეიყვანით ერთად რომ იმჯილოთ ყველა პოზიციაზე. ეგა კითხვა არა. ნუ ხარჯო. ეხა პასუხი გაგვეცი სიმღერით. ყველა პოზიციაზე როგორ ჩავახვია ნახე? ყველა პოზიციაზე. ნი. ანუ ერთად რომ იმჯილოთ. ჩვენ გავუკეთეთ ის. დუმ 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 დუმ. კომპანია. ეხა პასუხი უნდა გასცე რა. როგორ სიმღერით? რომელ მელოდიაზე აწყობდი? შავი პრინცის ბედინა ხო აღირჩევნია? მრავალ ჟამიერზე რომ ავაწყოთ მაინც ქართული ჯიგარი დაიწევა. მიდი ძმაო დაიწევა. არა არა. მრავალ ჟამიერის ბანი არ ვიცი. კარში დავაყენებდი გიორგი ლორია. ი ფიქრო. ფინა დავაყენო მარჯვნი. ვარიანტები მითხარით, მარჯვნივ ჩვენ მყავდა უჩა და კიდევ რაღაცა. ის არის მარცხენა ძველი შეუტევს მეტოქეს მაგრამ ალბათ არ ვიცი. ზურა ხიზანი შევილი. ცენტრალურ მწველება და დადგებიან გურამა კაშია და კახა კალაძე. ხელმწველები რეპი. ხელმწველები იყვნენ ჯაბა კანკავა და გიორგი ნემსაძე. მარჯვნივ შემტევად დავაყენებდი. არა ბჭო, მე რეპში ძალიან სუსტი ვარ და ისევ ქართული რაღაცა. აა ძალიან. ლექსად ყურძნად ჭამე. ხის კენწეროს ჩიტის ჭამდა, გიდლით ჩამოგიტანეს. აბა. მერე? გიორგი კინკლაძე. რითმაში ვეშას და მაგრამ აი ნიჭო. ვაიმე რა ცოტა ამოვი. ერთი ნათამდე რამდენად ელასტიურად მიგაჩნია შენი თავი და რატომო?
ერთი პატოსგან დავიწყოთ მართლა უელასტოერესი არის 4 აი მაქსიმუმ 4 ისე პროსა შავლის დრეკადობას თული შენ ადამიანი არა სუბიექტური ვარ ძალიან მესმის ესეთ ელასტოერეს ეს შეიძლება კი ხე ა მე რას ვაკეთებდი ძე ხე არ ვაკეთებ ხელებს ესე ვიკრავდი უკან და ვიტარებდი რა წინ შპაგატი არა მარა კუთხეს ვაკეთებდი ბეტონის ბლოკი არის მოძიშვი აი დიდი ბეტონის ბლოკი და დააგდოს ადამიან გვერდები რომ ჩამოტყება და ჩამოწვიდება და ხარ მე ელასტიური ვარ თორე ჯანზე ვარ სიტყვებს დაუკვირდი ეს დაფიქრე პატივი მეც მე ალბათ ერთი ქულაზე დავუწევდი იმიტომ ყოველთვის ერთ-ერთი ყოლაზე არა ელასტიური ადამიანი ვარ მეც გეთანხმები მაგაში ერთ ქულას დაუწერდი ხო ის ერთი ქულა საიდან რა ამბიცია გული ეხლა ტიკოსაით ეგეც ტიკოსაით არა რასაკეთებ მაგ ერთი გულისაც რა თითით რაღაცა ესე გადამიწევია და რაღაცა არა ხა ამის გაკეთება შენ მართლა 4 მე დაუწერი 9 ოღონდ ჩესო 3 აი 3 აი თუ მე გავხურდი მაგ შემთხვევაში აი ეხა არა ვარ მაგრამ ცვეჩი ძალიან ელასტიური ვარ ანუ რაში გამ აი 9 ქულიან რასაკეთებ ანუ შეიძლება დაიწერო ანუ მარტო სპაგაჯი არ არის სპაგაჯი ანუ ვერ საკუთი სპაგა წერტილი არა ელასტიური პირის აპარატი არა ელასტიური და რაზე ლაპარაკობ სპაგაჯი ორი ქულა და გაკეთდა ე ნამაგ ძალიან ელასტიური არ მინდა რომ ვიცოდე. ეგ ეგ არ გაინტერესებს ხო ეგ? რატო არ გაინტერესებს პატარა? შენ 9 ქულა რასაკეთებს 9 ქულა? რასაკეთებს და 1000 რაღაცას, მაო. 1000-ი გადამხტარი? რაო? რა გადამხტარი? შემიძლია 100 მეტრი გავირბინო სამ წამში. რენდომ თემამ ზეფოსო მეგობრებო შემდეგი. მინდა დაუჯერებელი. მე რაღაც 9 ქულაზეც 10 ბიჭო. ეგ თუ შეგიძლია. აა ნახე რაღაცებს ვაკეთებ. დაუჯერებელი რაღაცა. ეს იყო ყველა მართლა. მეკარეებს შორის რეკორდული რაოდენობის გოლები აქვს გატანილი ბრაზილიო როჟერიო სენის მეკარეებს შორის. დაასახელი კარიერის განმავლობაში მისი გოლების რაოდენობა ყველაზე შორს მიჩნდება ჯექსონის მუნვოკი უნდა გააკეთოს თავისი ხმებით. მახარ, ეხა წერ და ატრევე პირველი და გონები რა წერ. მოიც ვერ გავიგე ვაფშე რა წერ. პოსტა შენ იცი და მაგითო გიჟივით გავარდნე და წერო. მეკარეებს შორის ყველაზე მეტი გოლი გაიტანა როჟერიო სენი, ანუ რეკორდი აქვს დამყარებული მეკარეებს შორის. ანუ არიან მეკარეებს პენალტებს უტყოვენ, არიან მეკარეებს ჯარიმებს უტყოვენ და ესე გავგოლები. ოღონდ თუ იმენა დაიწყო და გაიტანა. არა, დაიწყო გაიტანა კარიერაში. ჯამური გოლები, კარიერაში რამდენი. და უბრალოდ პენალტი დაარტყა მეკარემ და გაიტანა. აა, მეკარეზე არის ბაზა. მეკარეებს ყველაზე მეტი გოლია გატანილი მეკარეებს შორის და ნუ გიყურებს ბიჭო არ დაანახო. ის იმის რომ გიყურებს ანუ რაყალეობა. მე ამჭირდება ყურება მახარ. რა აქვს ფიქრობ 1 საათია და რა ვიძმაო. 383 გონია მე რა. რა 383. მიკარეები, მიკარეები. ხმარა მოიყო ვაფშე. 383. მიკარეები. ბიჭო 383. თავდამსხმელებს არა გატანილი და. მახარ. არდი დაცა. ჯე ისე ამაყა დავწერი უეჭველი ამაცილებ მე. მეკარე, მეკარე ასეჩი. მეკარე რამდენს გაიტანდა? მახარ პირველი ატრელებ და ამბობ. 123. 100. 151. 151. მაგდენი გაიტანა? 131. ანუ ესაა ყველაზე შორს. რთული მათემატიკაა ეს და. რამდენი გაქვს? მე წავაგე. ამ წავაგო. რამდენი დაწერე? მე 10 დავაცილე. მე 10 დავაცილე. მე მახსოვდა რომ 117 ქონდა ვაფშე. ჯექსონი მუნვოკი უნდა გააკეთოს. აქ როგორ გავაკეთე? ჯექსონი ვერ გააკეთებდა. აი გააკეთე. ლურსნები არის დაბა და შეგიძლია ფეხი გამოსდო. მე სამზარეულოში გამოვაკეთე. აა, ტენი მოკლა. გავიწია? მუნვოკი რა? აა, გასწრები? არ ვიცი. What the fuck? ეს თუ რა ციგენი? ახე, ესე ხო გიდეს ფეხი რა? აა. არა ცუდა ხდები? ეს ხრაკული ადგაცია ხო? აი აი ეს მაგარი მაქვს პოზიციონი. დან და რაღაც ეგრე არ აკეთებს. ახე ჩემი დედა მოთხანა. ოუ უკინა ბევრი ცუდი ვიდეო აქვს. ცუდი და გიყურებ და ახლა არასდროს აღარ შემოხედა უკინა ძმო. გამოვიდე. ეს პოპკა გაქვთ ცეკვის დროს მე ვნახე ამ წამს მო როგორ ხედავთ საქართველოს ფეხბურთის ნაკრებს 2030 წლისთვის რა მიგვი შეიძლება თუ ისე მომდევნო ციკლისთვის ციკლი ციკლისთვის მოსამზადებლად ვიყენებთ საკვალიფიკაციო ეფს
მე გეტყვი 2000 წელს რა ხდება რა დიდი სტადიონი აი მაყურებელს ხელოდებოდა აი მახარა რა სიტყვისო აი ეს დიდი სტადიონი რომელიც ლევიტაციით არის ჰაერში გამოკიდული ლივლივებს ანუ მაგნიტები ჩართულია უკვე აი სტადიონმა 8 წელიწადში 8 წელიწადში მივდივართ დენი არ არის იმიტომ რომ 24 საათიანი მზე გვაქვს ჩვენ მივდივართ დინამომდე 58 არა 58 იონს ა იონებს ვარ თუ გადასულა ლარი გონია ესე იონებს იმიტომ ჩვენი ფული 2022 წელს უკვე ხრება ჩვენი ფული წანახლობალში და იონებსზე გადავდივართ და შევდივართ და ხედავთ ორი ადგას კარებში აი ისე 22 წელს ორი ანუ ასეთი არა ჩაკვეთაზე აი ბოლო წამს უკვე სიგარეთს აქრობს და შედის სტადიონზე ბიჭები იქით გაშლილი აქვთ ლევიტაციურ კაპოტზე და იქ აი მარტო კაპოტია მე ეს კაპოტი გადის საზოგადოებრივი გამიდოდი საერთოდ არ მეცინება მე ისეთ ტრაგიკული სიტუაციაა ფული მეტკინა მე ეხა ამ ყველაფერში ლევიტაციაც რო გაურიე ის თქვი რა ბავშვები მოდიან ეხა ძალიან მაგარი ბავშვები მოდიან არა ეხა ისეთი სტანდარტული პასუხი რომელიც კიდე რა ვერ წამოვიდნენ ეს ბავშვები ჩემი ამაში ვიქნებით სადაც ვართ ეხა შეიძლება უკეთესად იყოს მაგრამ ანუ ისეთი ნაკრებებს უწევთ რაც კონკრეტული საკვალიფიკაციო ციკლის შემდეგი ციკლისთვის გამოყენება რომ ჩვენც უეჭველი მოგვიწევს ხალხი თუ არ შეიძლება უეჭველს და ხო შეიძლება შეიცვალოს რაღაც ნუ შეიძლება ხალხი თუ არ შეიცვალა ნაკრებს რა ეგა აი ბრავო ლევიტაციის გარეშე არ ფერ გამო ხო რაღაც არა სხვა პოინტი გაარტ ის ხალხიც ხო იგივე დარჩება ანუ ეხა ყო მარტო გუნდი ხო რა შეიცვალა არის ხალხი არ ხალხი არ იცვლება არა ბიჭო კი შეიცვალა აშკარად რა მიგუმოდეს ანუ რეაქციები იქით აღარ აქვს აი ნელა რაღაცები ცოტა ანუ ჯერ ხალხი შეიცვალა ის ხალხი შეიცვალა ხო მაგრამ ცუდი არის ის არიზავდა და ეხა შვება რა ცუდი რა არის 2030-ში ზოგადად სოფლიოში ნაკრებად ციკნებიან იმ დონეზე ვიქნები ჩვენ რაშიც ეხლა არიან ეს ანუ ჩამორჩებით გამომთარების დონეს ხდები ჩამორჩებით მაგრამ ხო ვითარდებით თავი არ გაჩერდეთ თორე რომელია საქართველოს ნაკრების ისტორიაში ყველაზე უიღბლო ფეხბურთელი ამა ვიტყოდი ლორია და ის მომიტყანავს ტვინს მერე ბოზიშვილი უყო რატო იძახი ლორიას აი ესა არა არ მოგიტონ შეგეკითხები რატო იძახი ლორიას ჩემი ძმა არის და დაუფასებელია კაცი ძმაო უიღბლო სხვა რაღაც არ არის დაუფასებელი სხვა არის ეგ არის იღბალია ვა იღბალი თუ არა ხო არა იღბალი და დაფასება სხვა აი ბიჭო რას იძახი რას ამბობ ეხა იღბალი არის სხვა უიღბლო რა არის აბა გოლი უნდა გაიტანა აი გადადიოდი მადრიდის რეალში და ფეხი მოიტეხი არის უიღბლობა ხო და არა დაფასება არის და რუსეთის გუნდში რო გადადიხარ სათამაშოდ რა გინდა მაგაზე რა ამ თემაზე შეიძლება სხვა პრასვეტი არ არის რა არა ერთ თუთი რა ამ თემაზე არა ძმაო ჩაჭირე მახარ ჩაჭირე არა მე სანამ ვისურვებდიო ჩვენი ფეხბურთელები ესპანეთში და ინგლისებში ეგეთ ქვეყნებში მიდიოდნენ და რუსეთში რა მომიდიხარ რუსეთში ბელგიაში და ყაზახეთში წადი ჩემი დედა რა არა ყაზახეთში არ წახვიდა არა ყაზახეთში არ წახვიდა ყაზახეთთან კაი ურთიერთობა აქვს ძა აუ კონდეს მაგრამ ყაზახეთში არა რუსეთ ში განვითარების დონე ხო არ არის? არის, ამასთან შედარებით ჩვენთან არის. ფული იმის ხარჯად, რასაც იღებ მაგ დროს, მორალურ ამბავში. არა, მაგრამ ეგრე არ უნდა გიღირდეს საერთოდ, რაც არ უნდა მაღალი დონე იყოს მაშინ. სოჟეს უკრაინის ნაკრებში არის ძახე მეფორტელებს რუსეთიდან. აი, პროდიუსერი მათხობინებს ხურში ახლა რა. აი, მე მაინტერესებდა რატომ ჩაიშალა კვარცხლის ტრანსფერი. აი, ნახა რა, ერთ ყურზე ვზივართ და არა, მართლა სერიოზულად. კვარცხლია ტრანსფერი ალბათ იმიტომ ჩაიშალა, რომ რუბინი ითხოს იმაზე არარეალურად ბევრს. არარეალურად ბევრს ითხოს იმაზე, ვიდრე ეს ფეხბურთელი ღირს, ან პირობითად ამ ფეხბურთელში გაიწყოს, რომ ითხოვენ 20 მილიონ ევროს. ბიჭო, ძალიან მაგარი ფეხბურთელი, 20 მილიონ ევრო გუნდს. გუნდს. ამ ტიპებს არა, ან ესე პოსტა პრასტიტუტები არა. არა, გეტყვი, აი აგიხსნე. პირობითად კვარცხლია თუ პირობითად გეუბნები გადავიდა ტოტენჰემში, აი უბრალოდ ესე გუნდს ასახელებ. თუ გადავიდა ტოტენჰემში, ის რომ კვარცხელი ტოტენჰემთან პირად კონტრაქტ შეათანხმებს, იმეში წინ ამ ხელ ფულს აიღებს. ანუ შეიძლება მილიონები აიღოს. ანუ ეს რა თქმა უნდა მაგას ეღიან რუსული სხვა პადიონს ეძახიან. ანუ შენ რომ მე რო ეხლა პირობითად გუნდს ხელმძღვანელი ვიყო და გიორგი მახარაშვილი ვიყიდო და სხვაც გიწოდეს, მოდი ჩემთან გადმოდი და სხვა თუ გაძლევს მილიონს იმ კონტრაქტის გაფორმებისთვის, მე უცე მილიონ ნახევარს. ცოია, ვაჭრობა. ანუ ბონუსია რა. შენ ხო არ გონია რომ მარტო ხელფასი, ბონუსია. ბონუსაც იღებ იმით. ну квадрат хода квадрат хелия შეითხოდა 20 მილიონს რუბინი და რეალურად ანუ რო აიღო 12-13 მილიონი მართლა ღირს გადაიხდო 14 მილიონს მაგრამ შენ აი რო ქონდეს არჩევნის გაკეთების საშუალება 2000 ლარიან და 30000 დოლარიან სიტუაციაში შეიძლება 30000 დოლარს თუ გან ვინ დგას ბიჭო
და უკვე შენი პრობლემაა თუ შენ ჩარჩებით, რომ ლევან კობიაშვილი რუსეთში წავიდა და მე ერთ წელში ზუსტად ერთ წელში წავიდა გერმანიაში, 10 წელი იყო იქ და გასპრომი რო ეწერა რუსული გასპრომი შალკეს უარი განაცხადა მაგის მაიკის ჩაცმაზე, მაგ მაისურს, იმიტომ რომ რუსული წარწერაო და მე ამას არ ჩავიცვამო და ამის გამო გუნდა პრობლემები შეექმნა. გაჭე შენ როგორი ხარ? აი აქ რა გაქვს? ეს ხალხი სადარი მე ეხა ბოზიშვილი. ფედერაციის პრეზიდენტია. ანუ მაგას არ გეუნები. ეგეთი ხალხი ეხა სადარი თქო? ეს პროტესტი არის ჩესნი პროტესტი რა მართლა, ანუ ეგრე შენ რომ იმას მეუბნები რომ რუსეთში თუ წახვედი, всё, ანუ ის კობიაშვილი წავდა, მაგრამ იმას თავში გონდა რომ წავიდა რუსეთში, იმიტომ რომ ევროპაში მოხვედრილიყო და წავიდა ერთ წელს ევროპაში. შენ თუ იქ იყო, მაგრამ პროტესტი ხო გამოაცხადე, ვიღაცებს ხო დაანახა რომ იცი გერმანიაში ხო. ყალეზე მკიდი ხარ. თან 2008-ში იყო ომის მერე, ვიღაცებს ხო დაანახა, ხო, აი ომის მერე რომ ანუ ვიღაცებს ხო დაანახა რომ იცი ყალეები ხარ, კი ვიყავ, მაგრამ ყალეები ხარ და მე ზუსტად ვიცი, აი დარწმუნებული რომ რუსეთი კაიფელი არის, ეს რუსეთი ინტერესს ეგრო იცი რა ძმაო, მოდი შენ ეხა, შენ უნდა განვითარდე და ჩემთან მოდი მაგიტო. რწმუნობ ზუსტად ის ის ზუსტად მაგრამ შენ იმენა ჩვენგან უნდა ტიპების გადმოყარო ვიღაცებს აჩვენოს გეოპოლიტიკაში ნახე იმის მოწოდებაზე ეჩალიჩებიან მე ხშირად რაზე ახსოვს არ ამინდა 16 წლის რო იყო ნაკრებში ათამაშე სპეციალურად იმიტომ რომ ნაკრებში თამაშობ უკვე მე ვეღარ წაიყვანენ გაი 16 წლის დააყენეს სასტავში რომ რუსეთს არ წაიყვანენ ხო აი ამ თემას დარწმუნება ქარავის არ ულაპარაკია რატო ჩემენ ფეხბურთელები რუსეთში ხო ხო აი აი მარტივ მაგალითს მოვიყვან შენ ხარ ფეხბურთელი და ფეხბურთელები და შეხო შეგვიდნე ესპანეთში თამაშ ხო გაგიწორდება ესპანეთში აი მადრიდში თამაშ ხო გაგიწორდება მადრიდში კალაძე ეს ამ მაგის არგუმენტად კალაძეს მოვიყვან კალაძემ რუსეთში ითამაშა და მერე გადავიდა უკრაინაში ამათ რატო რუსეთის არაგავლით მოხვდა თან ანუ ისულა მოხვდა ამარდაშვილი წავიდა საქართველოს ჩემპიონატიდან ესპანეთში ხო და ანუ რა ეხ მაგ მაგ საფუ არგუმენტების მე და მაგ ფაქტების მე არის ფეხბურთელი ავსტრიაში რომ ერთადერთი გზა ტრამპლინია რუსეთი არა არა ერთადერთი ერთადერთი არ არის მაგრამ და ღმერთ მაქნას ისე იყოს ერთერთი კი და საერთოდ რუსეთის ის საერთოდ არის აი შენ აი ალბათ შენ და მაყურებელს დაინტერესებს რატო ჩემიან ფეხბურთელები რუსეთში რომ ფეხბურთელი ხარ და რუსეთში თამაშობ და გიწოს ი გერმანული გუნდი ხო გაგიწორდება გერმანია ი ბერლინი რაც ყველაფერი ახლოს გაქვს შე რო გერმანიაში გუნდი მოგცემს 30000 ევროს თვეში რუსული გუნდი მოგცემს 150000 ევროს ანუ რატო იმიტომ აი ისურიან ფულებს რომ აი ყველა გზას ცდილობენ რომ აი არ გაგიშვან ანუ ხორები არიან ხორები არ არიან ეგ ვაფშე სხვა აჩვენებენ სოფლიოს აჩვენებენ რომ აი აქ არის აქ ანუ ჩვენა ვართ კარგები ჩვენთან უნდათ და მაგას ნუ მე ფული და მაგას შენ მენტალიტეტზია რაზე აკეთებს და შენ ჩვენთან უნდა იყო რომ აი ყარაცხელია დარწმუნებულიო რა ირჩევს ევროპას იტყვის მილიონებზეც იტყვის უარს ოღონ ევროპაში წავიდეს იმიტომ რომ ბურთან ერთად ძინავს ბაზაზე ცხოვრობს ანუ სახლი არა აქ რუსეთში ბაზაზე ცხოვრობს კონტრაქტი რომ რო 2024-მდე არა არა მანამდე უნდა გადაიხადოს გუნდმა ალბათ ერთადერთი დახსნა არის იმის რომ რუბინმა დააკლოს ფასი ანუ 20 მილიონი თუ შეაფასა 20 მილიონი და არავინ არ წაიყვანს თვითონ არ შეუძლია თქო ა კონტრაქტი ის კონტრაქტი აქ და იმ კონტრაქტის გაწყობა თერთი 10 მილიონი გიჟდება 200 მილიონად არ გაუშვა პარი სენ ჟერმენმა მბაპე 200-ად 200 მილიონად არ გაუშვა და კონტრაქტი ამ მოწოდება და შემდეგ ძუ ემთრდება უფასოდ მიდის მაგრამ არ გაუშვა პრინციპულად აკეთებენ რა რაღაც ეგეთ არის იმარა ცუდად ითამაშოს ეგეც ხო შეუძლია კი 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 იმარა ცუდად ითამაშოს მე გუნდი ფრული აღარ მე რა თამაშებენ ხო და მე პრაქტიკა არ ექნება და ან გიგრავს 23 მიდის იგრავი პრაქტიკა. იგრავი პრაქტიკა. მოკლედ ძალიან გაგვიგრძელდა ახალ საუბარი და მაგრამ კაი რაღაცაზე ვიბაზე. ეს ისეთი თემებია, მე მგონი 24 საათი რო ილაპარაკებ, ხო? კი, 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 კი. ავიან. ძალიან გული გვტკივა მაგ თემებზე და რა. ავღელდი და რაღაც მომენტში, იმიტომ რომ ბიჭო, კაი ბიჭი არის იმენა აი საყვარელი კაცი. ახლა ბურთან ერთად ძინა, ძალიან და შეგეძლებს რა მაგრა. რა, ხო და. შეგაცემები ოსება მაგრა. ფილმები რო არის ხომ ეგეთი. თურქეთში რო ვიყავით, შეგაცემებს უყურებდით ხო? დევი ძმა. არა მოდი ძმა აქ რაღაცები ვებაზარეთ ჩემი და ცუდი ხალხი არა ვარ რა პირიქით გიყვარხარ და გვინდა რომ რაღაც და მახარასთან მეორე ფეხბურთელს შეხვდებათ სოცხლად და შენზე ციტყვის ხოლმე რაღაცას ანუ ლორიაზე არა მარტო და არა ყარაზ მე ყოველთვის ხარ რომ თესლი ტიპი არის თქო რა ანუ იმენა ფილმები რო არის ფეხბურთი ანუ აი რაღაც ბურო წვალობენ და ეს რაღაც ჯოტიაცაა მოტივაციის ვიდეოები რო აქვს რა რა იმაში რა ეგ ტიპი არის რა ოღონდ რეალურ ცხოვრებაში გადმოტანილი პროზა ხო ყველას გვინდა სურვილი გვინდა ესე უნდა კი არა სურვილი გაქვს რომ ისე მომხდარიყო თვითონაც უნდა და ეგ მაიმედებს ყველაზე მეგონია ბიჭო მადლობა რა მადლობა თემებზე ილაპარაკე თავიდან კი არ გინდოდა ანუ ვიღლაბოთ მაგრამ მე სერიოზულ თემებს მოიტანა რა გულის ტკივილი ჯიგარი დაიწეს ეხა ნაკრების თამაშებია და ბიჭებს წარმატება უსურვოთ კაი თამაშები ქონდეთ ბიჭებს ხა 9-ში საბერძნეთთან და მე 12-ში კოსოვოსთან ხალხს ხარ ურჩევდი 9-ში დავდოთ საქართველოს ე მე არ თამაშობდა და მითხოთ და საყურებელი დაუშვეს ხო 33% იქნება და კაია თან მაგარ თან მაგარ ხო სუწვიმს და კაი ამინდები რამდენი პროცენტით წინა ვართ 60%-იანი ხო გვაქვს არა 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 არა
აბა 50-50-ი რა შეყლეთ მინდა? 50-50-იანია, ხო, ეს ზუსტად ეგრეა. ეს 50-ის, იმიტომ რომ თან კაი ნაშემადგებლობაა ეხლა, ხო, კარგი და და მაყურებელი ძალიან. და ხო. ო საბეზნეთი მამენდა იცი. არაბეზნე ზეთის ხილი კი. საბეზნე ყოსოო ჯუბია. სამრე ჯუბთან გასვლის შანსია. ჩვენ წარდგენია კროკობეთ.com-ი, მადლობა მეგობრებო. ჩვენი სპონსორი არის ზედაზენი. აუ მოვიდა ჩემი. საბა შენ იღბლიან ვარსკვლავზე დაბადებული ადამიანი ხარ. 250 გადაცემიდან ეხა მოიტანეს ყველა ამისი, ა? თუ ამოვარჩევინო. მართლა. ჩვენი სპონსორი არის კაპიტანის მაიკები. ეხა გაჩვენებ შენ და რომელს აირჩევს მაგრამ რა. ბრაჟილ. სელესაო. მაგასთან მოყევი რა ტავარი, როგორ მიიღე? ხო, პორტუგალია. პორტუგალია, პორტუგალია. ეს ანუ გადავინახოთ, ეგ შეიძლება. აბა მინდე ძმაო. რა ზომებია? ეს აი, ხო აი ეს XL-ია. აუ არა, XL-ი. მაგხელაც არა, პატარა წონიცაც არა, მაგრამ XL-ი, ფართო ხონა. აა, ციურისთან არ გააკ ელი. არა, მაგ ხორები გადატანილი ხდა და სულ მოხიდე. ესი არ მოგივა? ესი არა. ესი რა 90 კილო. არა, მოიცა, გაიწევს, გაიწევს ეს. ეს ისეთი ნაჭერია. ნახე, ის ჩაყავი, რა ქვია, ხელი ჩაყავ. აი, ეს აშუ, ნახე. მიდი, ამოიცი. ნახე, სტრეიჯია. აი, გააკეთე, გა. სტრეიჯია ეს. აი, ეს ამფასად თუ ნახო, აი, მომიბრუნე უკან, აი, გადი. ჯერა, მიდი და გედი. მიდი, მიდი. ნახე, როგორ ხდება. შეხედე. ეს დამჩემია, ხო? შეხედე, ნახე, მოდი, აი. შეხედე. რა ბიჭია, რა ბიჭი. როგორ ხდება ნათება 25-ში მოგცე. აი ხა არ მინდოდა მაგრამ ისე ანუ ვეღარ დააკლებ. ისე მოგიხდა რომ აი არ მოგივა. წავიდა, დაჭდა. ზო ეგარი. ელი, ელი ხარ ანუ. ამებს შევინახავ შემდეგი სტუმრისთვის. ზომებში უნდა მოუწიოთ სტუმრები ხა. გამარჯობა. აა შენ ესე ხარ. აა შემდეგი სტუმარი XL-ი გვინდა ვინმე რა. თუ შეიძლება მომბრძანდით მშობა რა გვინდა. ვინ იცით იქ საუკეთესო XL-ი ვინ შეიძლება მოუწიოთ? დაწერეთ კომენტარებში. აი საჩუქრა ჩვენ კაპიტანისგან ძმაო. დიდი მადლობა. აა წარმატებები შენი არხის ჯეო თიმი აღწერაში იქნება ლინკი YouTube-ის ასევე ჩემი საეჯუკაციო იქნება აღწერაში დაგემშვიდობებით დღეს როგორც ჩეულებრივად გიორგის დაგემშვიდობებით ჩემს ლინკს არენდოთ გამოიწერეთ ეს არხი დაბლა subscribe-ის გლაკია დააწექით მადლობა გულშემატკივრობისთვის მომავალ შეხვედრამდე მადლობა ჩემო